დღეს ადრე მოვჭი მუშაობას და მინდა რომ გაჩვენოთ ჩემი ულამაზესი კაბა, რომელიც გამოვიწერეთ ემუნთან და ჩამოვიდა, რაც არ უნდა გასაკვირი იყოს ძალიან კარგი ხარისხის. ხო და დღეს რადგან მინდოდა მეიქაპის ჩაწერა, ამ კაბისთვის გავიკეთებ ულამაზეს smoke makeup-ს და პროცესიც გაჩვენებთ და მე ამ კაბასაც ჩავიცვალე, ამასაც გაჩვენებთ. ნახეთ რა ლამაზია. ძალიან მინდა რომ სადმე მივიდიოდე ისეთ ადგილას, სადაც ახლა ამას ჩავიცვალდი. მაგრამ ჩვენთანაც ცოტა აცივდა უკვე ვილატებშიც გრილა. წავედით. პირველ რიგში მოვამზადებ სახეს ორმაგიწმენდით. დავიბანე უკვე და ახლა მიცერავულითაც კარგად გავიწმინდა, იმიტომ რომ მეც კარგად ვივარჯიშე ჩემს მოსწავლეებთან ერთად და კარგად ამოვიყვან. თუ რაიმე დამრჩა კიდე. ეხლა გამოვიყენებ სერიუმს. ზოგადად მე ტონალურებს არ ვიყენებ, იმიტომ რომ აკნემ შემომიტია ბოლო წელს. და ვცდილობ რომ მოვირჩინო, რადგან მკურნალობ, ვცდილობ აღარაფერი აღარ წავისვა ხოლმე. ზოგადად ტონალურები არც აქამდე არ მომწონდა დიდად. და მაქსიმალურად ვცდილობ რომ მხოლოდ კონტურინგით გამოვიყვანო ხოლმე სახე. ცოტა გაშრეს ახლა ეს. განათება მინდოდა ახლა გამეკეთებინა აქ, მაგრამ powerbank-ი დავიკარგე სადღაც არ მახსოვს სად. ну არც ეს არ არის სუდი განათება, რაღაცნაირად ვეცდები რომ გავიკეთო. შესაძლებელი ცოტა შორს არის, ამიტომ ვერ ვაერთებ ახლა ამ წამს. დღეს მე მინდა რომ გავიკეთო smoke-ი, აი ესეთი ფერებში ლურჯი და იასამნის ფერი ფანქარია, ეს ძალიან ლამაზია. გუშინ მესვა და მომივიდა იდეა რომ შავის ნაცვლად ეს ფერი გავიკეთო. დავიწყებ პრაიმერით. კი არ ვაპირებ ტონალურის წასმას კორექტორებს გამოვიყენებ კონტურინგისთვის მხოლოდ. მაგრამ მაინც წავისვათ. ერთხელ როცა ვსწავლობდი და გავდიოდი კურსს, საშინლად დამიჭირდა სახე. ყველაფერი ისე გავაკეთე, როგორც მასწავლეს, ყველაფერი თანმიმდევრობით გავაკეთე, მაგრამ მაინც რაღაც არ გამომივიდა და მე მაქვს ზოგადად კომბინირებული სახის კანი. თურმე მე გამოვიყენე ცხიმიანი კანისთვის პრაიმერი. ანუ არ ვიცოდი რა ხდებოდა მეგობრებო, მეთქი რანაირად ყველაფერი ისე გავაკეთე, როგორც უნდა იყოს. რაღაცა და მიჭერდება სახე ტონალური, არ მიჭერდება. და იმის მერე კარგი გაკვეთილი იყო ეს ჩემთვის, რომ დაკვირვებოდი, რას ვიდულობდი და რას ვისვამდი ზუსტად. ამიტომ თუ მსგავსი რამე დაგემართათ, იცოდეთ რომ პრაიმერში შეიძლება იყოს პრობლემა. და დავიწყებ ჯერ თვალს. ვცდილობთ რომ ამ დროს თვალი არ გავახილოთ, სანამ არ დავიფიქსირებთ ფქვიერი პროდუქტით. ვცდილობ რომ ჩემი პერნამენტი დავფარო, რომ ეს ლურჯი ფერი იყოს გამოკვეთილად. ჯერ ერთ თვალზე გავაკეთებ რომ იყოს მოსახერხებელი და მერე გადავალკო მეორე თვალზე. მოფიქსირებ ფიქსატორით. ახლა წავსვამ ჩემი პალეტრიდან ყველაზე მოგ ან ლურჯს, ან იასამნის ფერს. მე მგონი უფრო მუქი ლურჯი მაქვს, მაგრამ იასამნის ფერში უფრო მომწონს. ამიტომ შევურიოთ მოდი. ნახოთ რა გამოვა. და არათანაბრად ესე ვინაწილებთ. იმედი მაქვს რომ ნაცემი ბავშვით არ ვიქნები. ახლა კი ვიღებ ჩემს ულამაზეს ფანქარს და გადავისვამ ლაინერად. სიზუსტე აქ საჭირო დიდად არ არის, იმიტომ რომ მაინც უნდა ჩავშალო და ჩავბლენდო. და დაგვაიწყდეს ქვედა მხარეც. ახლა კი მსგავსი ფუნჯით ვინაწილებ და ვშლი. ასევე ვიფიქსირებ ქვედა ნაწილზეც, კარგად. ფერი პროდუქტით დაფიქსირება აუცილებელია, იმიტომ რომ ძალიან დიდ განსხვავებას გვაწევს ახლა ეს დავაფიქსირე და ჩავშალე, ეს კი მხოლოდ ფანქარია, ამიტომ აუცილებელია კი. სუფთად რომ გადავიყვანო ზედა ნაწილი, კარგად ჩავშლი ღია ფერით. ამ განათებაზე რამდენად გამომივა არ ვიცი, მაგრამ შემდეგში შავი ჭრილებით კიდე დღის შუგზეც აუცილებლად გავაკეთებ. თან ძალიან დიდი ხანი არ გადამეღია მეიკაპ ვიდეო, ამიტომ ნელ-ნელა თან გავიხსენებ მუშაობას. ეხლა კი მოვიდა ჯერი რომ ეს ულამაზესი კიკოსტუში დავტესტო. ჩემი პირადი აზრით, ეს ფერი აქ ჩაიმალა, ამიტომ გავიკეთებ ისევ შავ ტუშს. კი, შავი უფრო უხდება. შავი მაინც შავია რა, ძალიან ლამაზია. და ჩემი ექსპერიმენტი მინდა გავაკეთო ეხლა. ეს პროცედურები თითქმის ყველაფერი ჩავიტარე, რაც smoke სჭირდება, თუმცა ჩემი პერნამენტი დიდად ვერ დაიმალა. ამიტომ გადავწყვიტე რომ შევურიო შავი ფერი, ფანქარი და ლაინერი. ფანქარი ქვედა ფუთუთოზე და ვნახოთ რა გამოვა. ძალიან კარგი ფანქარი მაქვს ეს. თან ჩემი აზრით შავი მეტად უფრო ელეგანტურობას შემატებს და უფრო მეტად გამოკვეთავს ღია ფერის თვალს. ძალიან კარგია.
კი მინდოდა საერთო ჯამში smoky სტილი, მაგრამ შევყევი მეგობრებო ცოტა. იმიტომ რომ ისეთი დიდად არ მომეწონა. ამიტომ წავიყვანე უფრო სხვა სტილში. გადავატაროთ ჭრეტულში. ზოგადად ორფენას ვიკეთებ ხოლმე, უფრო მეტად აპრეხილი რომ იყოს და კარგად გამოკვეთილი. საფრთხეში გადამივიდა, მაგრამ ეს განაჩენი არ არის მეგობრებო, არ გაგიბუჩდებათ მთლიანი მეიკაპი, თუ ვიცით სწორი ტექნიკა. ეს უნდა გაშრეს ყურის ჭხირით, ან მსგავსი ჭხირით, რომელიც სპეციალურად ამ შეცდომისთვის არის, ამოწმინდა წამებში. და რა თქმა უნდა, გლითერების გარეშე ჩემი მეიკაპი თითქმის არასდროს არ არის და აი ამ მაკიაჟს ძალიან მოუხდება. ეს არის ამოვასუფთავებ. ზოგადად ამისთვის წებოს ვიყენებ ხოლმე სპეციალურს. თუ ახლოს მაქვს გავიკეთებ, თუ არა და არაუშავ შემდეგზე გაჩვენებთ. ამჟამად უცებ ვერ ნახე, ამიტომ ცოტა კონსილერს დავიდებ, რომ მეტად უფრო დიდხანს გაძლოს ჩვენმა პროდუქტმა. ხმის თუ რა სილამაზეა? ხო. მე სინათლეზეც გაჩვენებთ. უფრო სწორად ეხლა ნახოთ სინათლეზეც მე. ეხლა გადავარკვევი სახის კონტურინგზე. ჩემი ჯემალიკოები დავხაროთ. ამას ვიდებ ტონალურის ნაცვლად მეგობრებო, იმიტომ რომ ტონალური საკმაოდ აღიზიანებს კანს, მით უმეტეს აკნე მაქვს. ძალიან მაგარი ფარო აქვს ამ კონსილერს. მართლა. ბევრს არც ამას არ ვიდებ ხოლმე. ეხლა მოვანათოთ უშუალოდ ქვედა ნაწილები. კრემოვან პროდუქტებს ხალ ყველაფერს წავისვამ და მე ერთიანად შევშლი. ამ ხრიკით მეტად ლიფტინგის ეფექტი გვექნება სახეზე. ბლაშს ვიკეთებ ხოლმე ამ ნაწილზე და არა შუაში, იმიტომ რომ შუაში უფრო მეტად ფუტკუნა სახეს გვიჩენს. მე ისედაც საყვალეთ ფუტკუნა და მრგვალი ლოყები მქონდა ყოველთვის, ამიტომ ძალიან შევით არ ვიკეთებ. ჩემი ბუნებრივი ბლაში კიდე აქედან მოდის. სოლი პროდუქტები მზად არის, ახლა გადავიდეთ მშრალ პროდუქტებზე. თეთრ ნაწილებს დავიფიქსირებ პუდრით. და ცოტა ცხვირშიც დავამატებ. პროცესს გამოვიყენებ. და დავამატებ ჰაილაიტერებს. ჩემი საყვარელი მომენტია. ასევე ცოტა დავამატებ მარგალიტის ეფექტს. და დავამატებ ცხვირუკაზე. ეხლა კი გავიკეთებ წარბის ფიქსატორს. ხა კონტურზე ვფიქრობდი, მაგრამ გამახსენდა, რომ ამ ნაწილებს ძალიან უხდება ჰაილაიტერი, ამიტომ უფრო გავალამაზებ ამ ნაწილში. არ ვიცი ეს მეთოდი ზოგისთვის ძალიან დაძვრა, მაგრამ მე ძალიან მომწონს ეს აფრილები რომ წინავს. უმეტეს რაც შეეხება ვფიქრობ ძალიან ვიაფრად შევხედოთ ჩვენი ტუჩები. იმიტომ რომ ისედაც ძალიან დატვირთულია ჩვენი თვალები. ამიტომ მხოლოდ გლოვს გამოვიყენებ. მგონი უხდება. ნახოთ ახლა ჩავიცეთ ჩვენი ახალი კაბარის გამოცეს გამოვიბრანჭეთ და დავინახოთ რომ ისეც. მომიყურებ. საბაზაროში მომიწია ჩასმა, იმიტომ რომ მაინც ეყურებინებოდა უმარს. ხოდა ვნახოთ როგორ მოეწონება ჩემი ახალი კაბა და ჩემი მეიკაპი. Hi. Oi. ძალიან ლამაზი ხარ. ეს ის კაბა, რასაც მე ვვნებოდი იქა? დიახ, გამოვიწერე თქო. ესეა კი. Very beautiful. მაგიაჟი ძალიან კაი გაქვს. შემოლამაზო.
Ძალამაზი ხარ, მიყვარხარ. მეც მიყვარხარ. Pretty lady. Nana. Very beautiful baby. მადლობა, baby. Fabian, Rush.